Salam მეგობრებო, ეს კასტომერია, მე ბიძოვარ, გიო კიდე კამერით გვიღებს. დღევანდელ სერიაში თქვენ ნახავთ აგერ ამ ჯიგარს, Mercedes-Benz ML350 დიზელი არის. ამ ავტომობილის კონკრეტულად დაზიანება უკეთნ არაფერი არ აქვს. რაღაცა მსუბუქი ნაკაწები აქვს. წინდან არის დაზიანებული და მე პატრონი ეს ავტომობილი როგორც ჩამოიყვანა ეგრევე განაბაჟა. ის მინდა დავამატო რომ გავუმართლე იმაში რომ სალონი გამოძეძგილი არის ნაწილებით, ან დაშლილ მდგომარეობაში წამოვიდა ცხვირი. ჯერ ცხვირი ვანახოთ გიო და მე უკვე რა ნაწილები ჩამოყვა, მაგას ჩვენს გავირკვევით რა და როგორ არის. როგორც ხედავთ, დაზიანება არის წინა მხარეს. ჯერ არც ჩვენ არ მოგვიხსნეს საიდან მიიღო დაზიანება აქედან მხარეს როგორ არის. ფაქტს აღებია რომ წინან არის და ეს კაპოტიც აგერ ჩაკეცილი არის. ეს ზუსტად ეს არის დეფორმაციის ზონები, სადაც უნდა ჩაკეცილიყო დარტყმის შეჯახების შედეგად. ანუ Mercedes-ის გათვლამ იმუშავა ხუთიანი ძველი სისტემით ახალი 10-იანი. მოკლედ დაზიანებას კიდე რაც შეეხება, ეს ლანჟერონები ჯერ არ ვიცი წასული არის თუ არა, ბალკა არ ჩამოყვა. ეს კრილოც აქეთ არის ცოტა დაძრული, მოდი ვაჩვენოთ. ანუ დარტყმის შედეგს ავარდოთ, იქიდან აქეთ იყო, აი გადმოჩოჩებული არის აქეთ, კაპოცაც როდესაც ხურავთ, აი სხვაობას გვაძლევს. მაშინ იქთან მხარე სავარაუდოდ ადგილზე დგას. კი, აქთან მხარე ადგილზე არის. მცირე დაზიანებები. ეხლა მოდი ნაწილებს რაც შეეხება ვაჩვენოთ, რა ჩამოვიდა. გავხსნათ ეხლა საბარგული, ესეთ ნავარდით არის ჩამოსული ოფციით, რომ ტაშისე უნდა გაიხსნას. Nope. თუ არა და მუქარით. ეგრე რა, შიში შეიქმს სიყვარულსა. მოკლედ, ბამპერი, მოდი გადმოვალოთ. ეს რა არის? ეს ქვედა ხუფია სავარაუდოდ ბამპერზე დგება. გვაქვს ეს სავარაუდოდ ფარის სამაგრია. ეს საჭიროა ჩამოყვა ქვედა ბალკა. ხო, რის თქმა უნდა, ანუ ეს კონკრეტული მოდელი არც მე არც გიოს პირადად არ გავიკეთებია მანამდე, ანუ ამის წინა მოდელი და კიდე ის პირველი თაობის ML კი ბატონო, მაგრამ ამასთან ახლა პირველად გვაქვს შეხება და მოკლედ დაშლილ მდგომარეობაში როცა არის ჩამოსული სხვის მიერ არის დაშლილი. ეხლა ჩვენ გვიწევს რეალურად გაანალიზება იმისა, რა ნაწილი სად მიდის, როგორ მიდის, რანაირად და მე ისე უნდა ავაწყოთ ეს ყველაფერი. ნუ ეს ცოტა გვირთულებს საქმეს, მაგრამ ნუ რა ვიცი. და დროში გვიწევს რეალურად. ესეც ეს იქნება საფარი. ეგრეთ წოდები ლავაში. დაგაჯილდოვოთ ხმაშა. ასე გავუყრი მას. ასე და შეგაბოლს მოდი ჟონის რო. კაი. ახლა შენანილის. აბლიცოვკაც გვაქვს, მაგრამ გატეხილია. ხო, ცუდი ის არის, რომ მოკლედ ამ ავტომობილზე რაღაც დეტალები არის, პლასტმასები, მაგალითად, მოდი ვაჩვენოთ, პარე მისიც გამოგვყევით, აგერ გვიდია. ეს არის ანუ რადიატორის შემკრელი, რომელიც არის დაზიანებული, აი გატეხილია და საკმაოდ დეფორმირებული არის. ცუდი ის არის, რომ შესაძაც ანუ მე პატრონის მოხმარებული მოდის და უნდა ამ ყველაფრის გაკეთება და ესე დეტალებს ანუ არ ცვლის. ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს შემდგომში უკვე დაზაზორების, ანუ ჭრილების გაკეთების პროცესში. და რას გულისხმობ ამაში? რაღაცა დეფორმირებულია, მაგალითად ფარს მიაყენებ ამაზე, ის ფარი აზზე მოდგება, ან ქვემოდგება და მოკლედ ეს ურთულებს ადამიანს, ვინც მუშაობს ამ ავტომობილზე, რა საქმეს და საკმაოდ დროში იწელება. მე იმას გაცხელება უნდა ის და მთელი პროცესებია და ანუ ამაში მინდა ძალიან დიდი დრო. ეს ახლა არის აღსადგენი, ანუ რეალურად აყიდლოს, როგორც თვითონ მითხრა 400-500 ლარის ფარგლებში და ურჩევნი აღადგინოს. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მისთვის დანაზოგი გამოდის, მაგრამ ჩვენთვის რეალურად რომ მეც მირჩევნია მაგალითად რომ ახალი მოიტანოს და ამაში დროს დავზოგავ რა, ამის კეთებას მირჩევნია.
დრო დავზოგ. აი ნახე როგორ დეფორმირებული ჭირს. აი პროპელერში არის. ასე უნდა იყოს ესე. თან ესეთი პლასტმასია რეალურად არ დღუდება ადვილად რა. აი, ნუ ესეთი ნიუანსები არის ხომ სამწუხაროდ, მაგრამ არის რა. ეს აშკარად სხვა მანქანაა. ეს არის Toyota რა. ეს უჩვენო Toyota ძმა. მაგრამ Toyota სამაქს გავს ეს. აი Toyota. რა მანქანა არის? რასაც დაეჯახა ალბათ. ხო, ანუ Toyota-ს რა მოდელია ეგ ვერ გავიგე რა, ანუ რაღაცა GPO რა ხარ რაღაცა. აი. ეს ბამპერიც წინ დაზიანება. სადაც რეალურად აქ მიღებულ დაზიანება. ეს ხარე და აქ ცოტა. ხო, მეპატრონე, ანუ ამ ბამპერს ცვლის, ანუ არაყენებს და მოაქვს AMG პაკეტის წინა ბამპერი. აი, ეს უფრო მოკლე ალბათ. მე ვნახავთ რეალურ შედეგს. ეს ხარი, რომელი ხარია? მარცხენა, მარჯვენა მხარეა ეს. ამას ყურები გადარჩენილია, კი. ძალიან კარგი. მეორე ფარის ადგილ. წინ. გამონახოთ რა, მარცხენა ფარიც. ჩემი ფეხები აქ. არც ერთი არა გადარჩენილი ყური. მე არ ვიცი ეს ფარი რანაირად უნდა დადგეს წარმოდგენა არა. არც ერთი ყური არა გადარჩენილი. აი ერთი ეს არის მარტო. ანუ 1 2 რაკაც მოტეხი. ქვემოთაც მეკრეობ. არ და ფარი თელია. სულ ეს არის ეს ნაწილები რაც ჩამოყვა. ახლა უნდა მოგვიტანოს კაპოტი, ბალკა და რა კიდე. თავის ფეხებით. ხო, ბალკა თავის ფეხებით, იმიტომ რომ ქვემოთ რადიატორებს ვერ დავაყენებთ თუ ის ბალკა არა გვაქვს. და ნუ ამის მერე დავიწყებთ უკვე მანქანაზე მუშაობას რა. A few moments later. ხლა ამ პლასტმასის შედუღებაზე ჩვალიჩობთ. და აი რა გამოვა თუ დაიჭირა, კაია რა. შევადურეთ ახლა და აი მოვარგოთ. მაგრამ მეგონი აქ ვერ მოვარგებთ თუ კულერი არ მოხსენით. ჩავხსნათ ახლა კულერი. უჩი, ამიზე შეხედე ბიჭო. ტურბო ამ დროს აბა როგორ შეგვიძლია ხალხსაჩვენე? აჰა, ჩვენე. მაგას მე დავუჭერთ მო. აუ, ამიზე შეხედეთ ხალხო რამდენი. აია. შეხედეთ რამდენი ზეთია გაბუსული. ოიცა. აშკარად ტურბოსალნიკები მაგარი ახალი აქვს. ეს კი არის ახლა ჯვარივით, მაგრამ აი სულ დაბზარულია, მოდი ვანახოთ რა. აი ეს სულ დაბზარულია და ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ხოლმე კაპოტის დახურვაზე და საერთოდ რა ზაზორებზე.
ჩავსვათ. აი ეს ნაწილი ხა დეფორმირებულია და რა ვიცი, ზოგადად შეიძლება ვწდები მე ხა სანამ კაპოტი არ გვექნება ზუსტად ვერ გვაჩვენებს, მაგრამ ეს ადგილი აშკარად დეფორმირებული არის, სადაც რიგელი დგება ჩამკეტისთვის. ხო და ახლა ამას გავაცხერებთ, ეს არის პლასტმასი, მეტალი არის და პლასტმასი აქვს ეს ირგული და მოკლედ ცოტა ისეთი მეტალია გასასწორებლად. Check the mic and make sure it sound right, boys. ეს გავასწორეთ უკვე. მე როგორც მოითხოს, ისე დაეჭირება. ეს ბოლტებიც და გაიკებიც, ანუ არ ვიცით ზუსტად სადეყენა, მაგრამ დაახლოებით ამის დაბოლტის კვალის მიხედვით ახლა სავარაუდოდ აი ეს ახლა ამ ზომის არის აქ რაც არის. ამის მიხედვით ვარჩევთ ამ ბოლტებს. ეხლა ველოდებით კაპოტს, იმიტომ კაპოტი არ აქვს, კაპოტის მიხედვით უნდა გასწორდეს. პირველ რიგში კაპოტს დავაზაზორებთ, იმ კრილოსაც დავაზაზორებთ და მაგის მერე უკვე დავიწყებთ მარჯვენა მხარეს მუშაობას, იმიტომ რომ მარჯვენა მხარეს ფარი გვაქვს, ვამპერიც არ გვაქვს ჯერ. ამ ფარს დავაზაზორებთ კაპოტთან მიმართებაში. მარცხენა მხარეს ფარის ყურები რაც არის, ველაპარაკე და მოკლედ ნახა მარტო ხუფი ნახა, უკანა ხუფი ყურები რაზეც არის, ეგ და მოკლედ მაგას გადააწყობინებს, დაშლის გადააწყობინებს უშუალოდ ფარზე ვინც მუშაობს მომხელოსაც და მასე მოგვიტანს და ეგრე დავაზაზორებთ რა. ისე რეალურად ახლა შევხედო, ხო? არ ვიცი, აი აქედან რო გადავულგიო. ეს ახლა სწორი არის, სადაც მეტი დაზიანება იყო და ეს ადგილი აი უფრო მეტად ამოხრილი არის, თითქოს მაღლა არის და მოკლედ რაღაცა საჩალიჩოური რა. არ ვიცი ფარი როგორ დადგება რანაირად ასიზავს. ნუ გვიჩვენებს რა რეალურად მაგის ფარი როცა მოვა. A few moments later. ეხლა უკვე ველოდებით კაპოტს და მოკლედ ვეღარაფერს ვერ ვაგრძელებთ რა, მუშაობას ვერაფერს ვერ შევით რა, ფაქტიურად. ველაპარაკე და ერთ ნახევარსაათში ალბათ მოგვიტანს რა. მოკლედ ეხლა გაგვახსენდა რომ ეს ტროსი არის მისაყენებელი, კაპოტის ორცალ ჩამკეტზე არის. ერთი გვეგონა რომ მოკლედ არ იყო, თუმცა ყოფილა, აი ხდებს პარკში. ეხლა ეს გადავაბათ ესეთნაირად, სალონიდან გამოდის, რითაც იხსნება. ესე ჩავსვათ, ვისაც არ აქვს ნანახი. $2,000 years later. ესეც უკვე 2 დღის შემდეგ მოკლედ მოგვიტანეს კაპოტი, ფარი, რომელსაც ყურები დამტრეული ქონდა, ყურები აღადგინეს, მაგრამ არ ვიცით, ანუ თავის ადგილებზე არის თუ არა, რეალურად ყურები აქვს, სამაგრები აქვს, მაგრამ შეიძლება გაცხელება დაჭირდეს, ну რაც ცოტას არის ყო, იმიტომ რომ როდესაც შედუღებული არის პლასტმასი, იმის ფორმის შეცვლა ცოტას არის ყო, შეიძლება მოტყდეს ისე. ამიტომ ცოტა ფრთხილად უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ეხლა ეს კაპოტი უნდა მოვხსნათ და მეორე მოგვიტანეს ტაივანი, ან ჩინური, არ ვიცი, ალუმინიერი სიმართლე, მაგრამ ფორმები რაღაცა არ მოგწონს და გაჩვენეთ თქვენს რომ დავაყენებთ რაღაცა ნიუანსები უეჭველი გამოჩნდება რა. ეს სერიას დასასრულს მივახლოვ და თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ custom-ერი
და გამოგვყევით ჩვენს Facebook გვერდზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. წავიდეთ ახლა გამოვიტანოთ მეორე სათადარიგო კაპოტი.